მოგესალმებით. ამიტომ მინდა რომ წარმოგიდგინოთ ერთ-ერთი ჩემი უსაყვარლესი ტარო. ეს არის ერთ-ერთი ჩემს კოლექციაში ერთ-ერთი გამორჩეული ტარო. და რატო? იმიტომ რომ მისი ავტორი არის გოგონა, რომელსაც აქვს სინესტეზია. და ედენ კალანტერი უსაყვარლესი გოგონა და სინესტეზია არის რა, ბარემ აქვე განმარტავ, როდესაც რამოდენიმე სენსორიკით შეგრძნებები ერთმანეთში ირევა. მაგალითად, შეიძლება ადამიანმა დაინახოს მაგალითად გაიგოს ბგერა და დაინახოს ფერი, ან ფერის მიხედვით მოვიდეს რაიმე ბგერა, ან რაიმე სხვა შეგრძნება და ძალიან საინტერესოა განსაკუთრებით მხატვრობისთვის, იმიტომ რომ რასაც უსმენთ და როგორც ჩვენ ვიღებთ სამყაროს, ანუ სინესთეზიკები, შემდეგ ამას გადმოვცემთ ხოლმე ჩვენს ხელოვნებაში. და ზუსტად ამ კუთხით არის ეს ტესტი ჩემთვის ძალიან საინტერესო. ეს ტესტი არ არის ხელმისაწვდომი ოფიციალურად Amazon-ზე ან სხვა საიტებზე. ეს არის ერთ-ერთი თავად გამოცემული დასტა, რომელიც Kickstarter-ზე იქნა თავდაპირველად გაშვებული როგორც პროექტი, აიღო დაფინანსება და თორშტები 2013 წელს არის გამოცემული. მოკლედ, თვითონ დასტა არის შესრულებული watercolor-ში, ანუ აკვარელი, ხო, აკვარელის საღებავებში და ძალიან საინტერესო ხედვარი, ანუ არის ბაზირებული Rider Waite-ზე, თუმცა აბსოლუტურად უნიკალური ხედვა არის წარმოდგენილი, მოყვება რა თქმა უნდა Little White Book, ანუ პატარა წიგნი, რომელშიც არის აღწერილი და დასურათებული თითოეული არკანი, რომელიც რეალურად კარგად არის ახსნილი, ოღონდ ახსნილი არის კარგად მხოლოდ ამ დასტის უნიკალური ხედვა და არა კლასიკური მნიშვნელობები. ანუ უკვე მიხვდებოდეთ, რომ დამწყებებისთვის საკმაოდ რთული იქნება ამ დასტის ამუშავება, იმიტომ რომ ცოტა არასტანდარტული ხედვა და ძალიან საინტერესო ღრმა ხედვა, თუმცა ნამდვილად არასტანდარტულია და დასაწყისისთვის ცოტათი რთული იქნებოდა. თუმცა რა თქმა უნდა, თუ მოგეწონებათ, აუცილებლად უნდა იმუშაოთ ამ დასტით. ამერკანს მოყვება სამყაროს სამიცალი არკანი და თქვენ თან შეგიძლიათ აირჩიოთ, რომელი ამუშაოთ ამ სამიდან. ხედავთ ხო, ძალიან ესეთი ასე ვთქვათ, აკვარელში არის ნამუშევარი და ძალიან სენსიტიური გამოსახულებები აქვს, რომელიც ძალიან რბილია და რაღაცნაირად წყალივით მიდის ხოლმე გაშლებში. თუმცა ისე ვიტყვა ერთ-ერთი სამყაროს არკანი, რომელსაც მე პირადად ვიყენებ ამ დასტაში. და ხედავთ, რომ ძალიან არასტანდარტული დასტა არის, საკმაოდ უნიკალური დასურათება აქვს. ერთადერთი რაზეც მინდა გავამახვილო ყურადღება, რაც ამ დასტაში ცოტათი ჩემთვის არ არის იდეალური, ასე ვთქვათ, არის კარის კარტები, იმიტომ რომ კარის კარტების მიმიკები ცოტა მე პირადად არ მომწონს, თუმცა სხვა დანარჩენი ხედავთ, მაგალითად, რუიანი ხმლების რა ლამაზად არის გამოსახული, ხო, ადამიანი გაჭედილია რეალურად რაღაცებს შორის, გაიჭედა თავი, ხო? აი დედოფალი თუნდაც ჩემთვის ცოტა ესეთია კარის კარტები. თუმცა აი ნახეთ დანარჩენი არკანები როგორი ლამაზი და ფერადი არის და როგორი საინტერესო არის. მაღალ არკანებში არის ძალიან საინტერესო ხედვა, აი თუნდაც მაგალითად ჰერმიტი. ჩვენ აქ გვაქვს თაიმი ქვია ამ არკანს და ძალიან საინტერესო არის წარმოდგენილი ამ არკანის რაღაცა უნიკალურობები, რომელიც ძალიან ვიწრო ჭრილში არის დანახული. ჩამოკიდებული კაცი, თასები. უბრალოდ დაგათვალიერებინებთ, ბევრზე არ გავაკეთებ კომენტარს, იმიტომ რომ ცოტა უნიკალური ხედვა და არ მინდა რომ ასე ვთქვათ, სტანდარტულ იმ ლექციებს, რომელიც მაქვს გაკეთებული, გადავახვევინო. იმიტომ რომ ამ დასტის გამოყენების შემთხვევაში აუცილებლად ძალიან ღრმად უნდა ერკვევოდეთ ერთ-ერთი ჩემი საყვარელი არკანი, მზე, რომელიც ულამაზესია უბრალოდ.
ხო, ანუ აი ესე მაგალითად კარის კარტები, რომელიც ცოტა მიუღებელია ჩემთვის. თუმცა იმდენად დანარჩენი მთლიანი დასტა არის ძალიან დახუნწული, დატვირთული და მართლა ულამაზესი, რომ პრინციპში კარის კარტებსაც ვეგუები. ამ დასტას ძირითადად ვიყენებ ხოლმე, როდესაც ძალიან აი soul reading-ები მაქვს, ანუ რაღაც შინაგანი სამყაროსთან დაკავშირებული ან სამყაროსეული მესიჯების მიღება მსურს ან აი რაღაცა ძალიან კომუნიკაცია თვითონ სამყაროსთან, ანუ ადამიანურ პრობლემებზე და ადამიანებთან არ მიყვარს კლიენტებთან ამ დასტით ნამდვილად არ ვშლი ხოლმე. აი ეშმაკის არკანი ძალიან ლამაზად არის გამოსახული. მაგრამ აი მართლა უნიკალურია, როდესაც ვეხებით შინაგან სამყაროს, ზოგადად სამყაროსეულ კანონიკას, როგორ მოქმედებს, რა გავლენებია, რა იმპულსებია, მაგალითად სამყაროსეული ჩვენზე მიმდინარედ. ერთ-ერთი ჩემი უსაყვარლესი არკანი საერთოდ თელს ტაროს ისტორიაში ეს არის არკანის სიკვდილი და გამოსახული არის ორსული ქალი, რომელიც ხოჩერს რამოდენიმე ტაროს დასტაშია ორსულობა სიკვდილზე გამოსახული, რომელიც ძალიან კარგად პასუხობს ზუსტად სიკვდილის მთავარ მნიშვნელობას, რომელიც არის ტრანსფორმაცია, ხო, სიკვდილი სიცოცხლე, სიცოცხლე სიკვდილი. ულამაზესი არკანი, ძალიან მომწონს. ეს არკანი უმაღლესი ქურუმი ქალი ხედავთ, აქ აი ჩალაგებული სამყაროები, საიდანაც ქურუმი ქალი იღებს ინფორმაციასთან, თითქოს ისე რომ თვითონ არაფერს არ აკეთებს და არდებს ამაში დიდ ენერგიებს. Justice ულამაზესი არკანი ხედავთ, ხო, აქ ის არის უჭირავს ფეხში და აქ კიდე ხმალი უჭირავს, ანუ ძალიან დიდი ჰარმონიისა და ამავდროულად დისბალანსის არკანია. იმპერატორი ქალი ტრედებში გამოსახული. ძალიან, დამეთანხმებით, რომ ძალიან უნიკალური დასტა არის. და ამ დასტით გაშლაც ყოველთვის უნიკალურია ხოლმე ჩემთვის. თასები არის ულამაზეს ფერებში ზოგადად შესრულებული. აუ ეს ერთ-ერთი ჩემი უსაყვარლესი არკანი. ეს ყველაზე ნაკლებად რომელიც მომწონს ალბათ ეს არკანია. თუმცა აი დანარჩენი არკანები ისეთი საყვარლობაა და ისეთი ფერადობებია, რომ არ ვიცი, კარის კარტებს დიდად არც ვამახვილებ მაგაზე ყურადღებას ხოლმე. არკანის სულელი ხოჩერს ერთადერთი არკანი ამ დასტაში, რომელიც არის შავ-თეთრი, დანარჩენი ყველა არკანი არის ფერადი და აქაც ძალიან კარგად გამოსახავს სულელის არკანს, იმიტომ რომ საწყისი, ასე ვთქვათ, გამოსახა შავ-თეთრად, ჩამოსვლა სულელისა სულის ამ ფერად სამყაროში გამოსახულია შავ-თეთრად. იმპერატორი კაცი, რომელიც ერთ-ერთი ჩემი უსაყვარლესი ზოგადად იმპერატორი კაცი არის. ერთ-ერთი კი არა და ვიტყოდი, რომ ნომერ პირველი იმპერატორი კაცია, რომელიც ძალიან მომწონს. აი ამ დასტის იმპერატორი კაცი არის ჩემთვის ყველაზე მაგარი არკანი, იმიტომ რომ ამ არკანში არის გამოსახული ის, რომ აი რამდენი რამე ააშენა იმპერატორმა და ერთადერთი რაც იმპერატორ კაცს ემუქრება, ეს არის დრო, იმიტომ რომ დრო გავა მისი იმპერატორობისა და მოვა სხვა და რეალურად ამდენი რაღაცა ააშენა და რეალურად ერთადერთი მტერი, ვინც ყავს მას, ეს არის მხოლოდ დრო და მეტი არაფერი. Lovers-ი, ანუ არკანი Lovers-ი აქ არის love, ანუ სიყვარული გამოსახული. კოშკი ასევე ძალიან საინტერესოდ არის აღწერილი. ჩერიოტი ასევე ულამაზესი ერთ-ერთი სამიანი ხმალი ხედავთ, როგორი საინტერესოა აქ, ხო? ორიანი ხმალი. ეს არის დანარჩენი ის ორი სამყაროს არკანი, რომელიც შეგიძლიათ რომ აირჩიოთ და ამ შემთხვევაში ეს უბრალოდ ისე მიდევს ხოლმე და არ ვიყენებ გაშლებში, რომელსაც ვიყენებ ის უკვე გაჩვენეთ.
მოკლედ, დამეთანხმებით, ძალიან უნიკალური არკანია, ძალიან ლამაზი ფერებია, თუმცა ალბათ ამ დასტით რომ ადამიანმა იმუშაოს, პირველ რიგში ძალიან კარგად უნდა ერკვევოდეს ზოგადად ტაროლოგიაში, ასევე ალბათ ხელოვნების მოყვარულიც უნდა იყოს, იმიტომ რომ ძალიან დიდი ხელოვნების კუთხით ძალიან დიდი მნიშვნელობა არის ჩადებული ამ დასტაში, ძალიან უნიკალურია, ძალიან კარგი მხატვრის მიერ არის დახატული და ძალიან საინტერესო დასტა. როგორც ვიცი, მხოლოდ ოფიციალურ საიტზე არის ხელმისაწვდომი, ფასი ნამდვილად არ მახსოვს, თუმცა იაფი დასტა ნამდვილად არ არის, ანუ მგონი $35 ღირს თუ 45 არ მახსოვს. და ძალიან თვითონ ყდაც არის ძალიან ლამაზი და ძალიან უნიკალური. გამიხარდება თუ ნახავ ვინმე თქვენთაგანს თუ ექნება ეს დასტა და კომენტარებში თუ მიუთითებთ თქვენ როგორ ამუშავებთ, რამდენად მოგწონთ, რა მოგწონთ და რა არ მოგწონთ ზოგადად ამ დასტაში. მე კი ვიტყოდი რომ ერთ-ერთი ის უნიკალური დასტა არის, რომელზეც, არ ვიცი, ვგიჟდები და ძალიან მომწონს. მადლობა ყურებისთვის.